ახლა უკვე იწყება რუბრიკა, რომლის ავტორი შემოგვიერთება. ეს არის ქართული კინო, როგორც კომერციული მოვლენა. ნიკოლოზ ხომასურიძე. ნიკოლოზ ხომასურიძე ხოვ სტუდიაში. მოგლეთ, ესე იგი, დღეს ყავს შენ ძალიან საინტერესო სტუმარი. სხვათა შორის, ეხლა მიუხედავად იმისა, რომ მე ძალიან მრავალი წელი მაკავშირებს პიონერთა სასახლესთან, იქ დავდიოდი სხვადასხვა წრეებზე, სხვადასხვა მიმართულებებზე, არასდროს არ ყოფილვარ პიონერფილმში. სხვათა შორის, ხო, ანუ მიუხედავად იმისა, რომ ბევრი მიმართულებით ვიყავი, მთელი ბავშვობა შეიძლება ითქვას იქ მაგ გატარებული, ასევე გარკვეული მიზეზების გამო და შესაბამისად, ანუ მოკლედ პიონერფილმი ეს არის კომპონენტი, რომელიც ძალიან კარგ სიტყვას ამბობდა. ძალიან დიდი ბრენდი არის. კი. ჩემთვის და ძალიან ბევრი ადამიანისთვის ქართულ კინოსივრცეში, რადგან ათეული წლებია ფუნქციონირებს და მას ყავს უცვლელად ერთი მისი შემქმნელი და აი ძრავა, რა, ძალიან დიდი ძრავა. ბატონი გრიგოლ ჩიგოგიძე, ასე ვთქვათ, გრიშა მასწ, როგორც მას ეძახიან და მე მაქვს ბედნიერება, რომ მასთან ძალიან კარგი საქმიანი ურთიერთობა გვაქვს. ასევე ყოფილვარ მათ ფესტივალი არის ეს თბილისური აისი, რომელიც ორ წელიწადში ერთხელ ტარდება. საერთაშორისო ფესტივალია და მისი ჟიურის წევრიც ყოფილვარ და არაჩვეულებრივი ფილმები გვინახია, როგორც ქართველების, ასევე უცხოელების. წელსაც 2 ოქტომბერს აქვთ ძალიან კარგი ღონისძიება, რომელზეც ის თავად ისაუბრებს და ასევე რამდენიმე მისი მოსწავლე მიყვავს ხოლმე ჩვენს უკვე გადაღებებზე, კინო და სარეკლამო გადაღებებზე, სადაც ისინი ესწრებიან პროფესიული კუთხით განვითარების ხრივ და ძალიან ბედნიერია, რომ ეს არსებობს მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში. ასევე დიდი სიყვარული და პატივისცემით მოვიკითხავთ იკარუხაძეს, რომელიც არის ამ სასახლის დირექტორი. ხო, თითქოს ხათეშორის მეც უნდა მოვიკითხო, აუცილებლად მოესწრებ. საქმეს აკეთებენ ისინი, ეხლა მიდის სარემონტო სამუშაოები და განახლებული სახით დაგვიბრუნდება და აქვე მინდა მოვიწვიო ბატონი გრიგოლ ჩიგოგიძე, მობრძანდით ბატონო გრიგოლ. ხო, ბატონო გრიგოლ. ძალიან საინტერესო საუბარი გველოდება. გაბრძანდით, ნიკა, თქო? კი. მოკლედ, ესე იგი, შეიძლება ითქვას, რომ ვიწყებთ ქართულ კინოზე საუბარს აი საწყის და სასტარტო პერიოდიდან. კი, აი ჩვენ გქონდა სანამ შემოვიდოდი საუბარი ბატონ გრიგოლთან, თუ როგორი მნიშვნელოვანია, აი კინო არის გაბედე ოცნება, რა. და აი მე მაგალითად შემოცნებას მივყვები, ოღონდ მე დავიწყე 29 წლიდან ამაზე ოცნებობა. აი ის ბავშვები, რომლებიც იქ არიან, აი სხვა ძალიან პატარა ასაკიდან, უკვე სკოლის ასაკიდან ისინი იწყებენ იმოცნებას, რომელთა განხორციელებაში ბატონი გრიშა ხელს უწყობს და არის უმნიშვნელოვანესი ამ ორგანიზაციის არსებობა და აი პიონერ, მე არ ყოფილვარ პიონერფილმების სამწუხაროდ, რომ დიდი სიამოვნებით ვიქნებოდი, მაგრამ დიდობაში გავხდი უკვე პიონერფილმების სიცილიჩე. ეს პიონერფილმები არ ყოფილვარ. და აი ესე შემოვედი დღეს თბილისმა, თბილისი ძალიან ლამაზმა წვიმამ გაალამაზ გა გამშვენიერა და აი პირდაპირ შემოვედით წვიმაც ოცნების შემადგენელი ნაწილია და აი ბატონო გრიგოლ, თქვენ რა სიტყვით, საიდან დაიწყეთ, რა ყველა საინტერესო, აი როგორ დაიწყო, როგორ შეიქმნა პიონერფილმი და როგორ ვითარდებოდა, აი დღეს როგორ ვართ, სად ვართ და მე შემდეგ 2 ოქტომბრის ღონისძიებაზეც ვისაუბროთ. ოდნავ გადახვევით დავიწყებ რა. თქვენება. ყველას დიდი მადლობა გადაუხადო, ვინც აი ამ დღეებში მომილოცა ჩემი საიუბილეო თარიღი, მართლაც დიდი დრო არის. 80 წლის გავხდი, წარმოგიდგენია და ამიტომ ყველას დიდი მადლობა, ვინც მომილოცეთ. დილოცავს დაგვიანებით. მაქსიმუმ 60, მე 60 მოქცემს. მე ფიქრობ, რომ ეს 4 ოცეული გავლია და კიდე 2 ოცეული დამჭა და ამასაც როგორმე მივხედავ თქო. პირველ როგორ დავიწყე და მე ახლოს ცხოვრობდი პიონერთა სასახლესთან და დავდიოდი ნორჩ კინომექანიკოსთა წრეში, ვსწავლობდით კინოს გაშვებას აპარატზე, რომელიც არ ქონდა. დიაგრამებით სწავლობდით, აი ეს ნახატებით და ნუ შემდეგ ძალიან კარგი დირექტორი ყავდა, ესეთი საოცარი კაცი იყო შალაბერიანიძე, რომელმაც მოინდომა კინოსტუდიის გახსნა და დავარქვით პიონერფილმი. იმ პერიოდში ეს კარგად ქუხთა პიონერფილმი და ну, а ихлац ицит, რომ პიონერები არის პირველი. დიახ, პირველი წარ. ამიტომ შევინარჩუნე და ვარ. გამოვიდა კომუნისტური ელფერიდან, მაგრამ სახელი დარჩა. რომელიც აბსოლუტურად სხვა დეფინიციაა. ოქონდა ბრძოლა ზოგიერთს, რომ არ გვინდაო, მაგრამ ეხლა დარჩა და აი მუშაობ ძალიან საინტერესო. პიონერი საერთაშორისო სიტყვა, რომელიც ანუ პირველ გამჭა, პირველ ძნავს და ძალიან კარგი. აი თქვენ ბრძანეთ ეხლა რას ვაკეთებთ დღეს არა? სულ მოძრაობთ, სულ მოძრაობთ. წელს ზაფხულში მყავდა
სტუმრად ვეფხვაძეებთან ხარაგაულ. მართლა? ხარაგაულთან გაკავშირი? ხარაგაულთან მე არ მაქვს. არაგა. ხო და ჩემი მეგობარი არის ვეფხვაძე, ვახტანგ ვეფხვაძე, რომელსაც ყველანაირად ხელი შეგვიწყურო ჩავსულიყავით ხარაგაულში და ეხლა ჩამოვყავს ის ბავშვები 30-ში. 20 ადამიანი ჩამოდის ხარაგაულიდან და მინდა რომ ძალიან კარგი მასპინძლობა გაუწიოთ და გოგა ხაინდრავა სტუდიას დაათვალიერებენ. თუ თქვენც მოიწევთ, კარგი იქნება. დიდი სიამოვნებით, რადგან გოგას ჩვენ მოვიწევთ, დიდი სიამოვნებით. ბავშვებსო, ბავშვებსო. ბავშვებსაც და რადგან გოგასაც, რა თქმა უნდა. ანუ ჯამში ვიყურეთ რანაირი თემა ვებხვაძე მივიწვიეო და აგერ მეორე ვებხვაძეს და აქ ახა, კი და კი ბატონო. ანუ კი ჩვენ ამას რეალურად მივცემთ ყველანაირ, ასე თქვა, ტექნიკურ და საინფორმაციო მხარდაჭერას ნიგაზ ნახმარებს. კი, კი, სიამოვნებით, ერთად შეგვიძლია ძალიან კარგი მონიტორება მოგვიყვეთ ფილმები. და საინტერესო საღამოები გქონდა. ეხლა ჩემზოდებით ახალი ფილმების გადასაღება და წელს იცით რა საინტერესო ზაფხული ქონდა 10 ჩვენი ბავში გახდა სტუდენტი. აქედან ორი სპეციალური მაღლესი, ერთი მოეწყო ტელეჟურნალისტიკაზე სხვა ქვეყანაში. ეს ძალიან დიდი ამბავია. ჩვენმა ფილმმა საერთაშორისო ფესტივალზე პრიზი და მე ვამაყობ ახლა, მაგრამ არა უჭირს, ხო? ბოდი. არანაირად. არა უჭირს. რაცემა კაპიტალი იმისთვის არის, რომ ჩვენმა სტუმრებმა იამაყონ. ხო, მადლობა. თამამად შეგიძლიათ იამაყოთ. და ერთი და ორი ბავშვები აი ერთ-ერთ ტელევიზიაში ჩვენი გოგონა მიიღეს უკვე ნინი ბიჩინაშვილი მიიღეს სპეციალურ კორესპონდენტად, ეს კარგი ამბავია. ყველა ტელევიზიაში რომ შევდივარ არ არსებობს რომ პიონერფილმელი არიყოს. ეხლა აქ დერეფაში ვიყურებდი, ხო არ არის ვინმე. აქაც იქნებიან ალბათ. იქნებიან, არ არსებობს. ხო და ნუ პოზიტივზე მუშაობს ჩვენი ძალიან კარგი გოგონა სალომე კენჭუაშვილი, რომელიც კი, ნუ კარგები არიან, არის. კი ბატონო. ხო ისა აი როგორ ხდება ფილმების შექმნა თქვენთან? აი ხა მე ნიკა ზუბაშვილს ვიცნობ, თან რამდენიმე დღის წინ ერთად შევხვდით. არაჩვეულებრივი ბიჭი ანა ქაშიბაძე, რომელიც ან გადაღებებზე ჩვენთანაც დამყოფები არიან და მინდა რომ მოვიკითხო ისინი ასევე დიდი სიყვარულით და თქვენთან მე როგორც მე აი რაც ნახე ფილმები წარმოუდგენელია რომ აი ესეთი პატარა ასაკის ბიჭები და გოგოები ესეთი გულით პროფესიული ჩართულობით უდგებოდნენ რაც ანუ ძალიან გასათვალე ანუ ჩემთვის იყო სურპრიზი რომ ასეთი პატარა ასაკის ბიჭები და გოგოები ასე პროფესიულად მუშაობდნენ და ეს თქვენი დამსახურება ის გული რაც იქ არის აი სასაულია რასაკვირველია ჩვენ ვიწყებთ კინოს ისტორიით ქართული კინოს შესწავლით დავალებული ერთ რომ ნახოთ ფილმები რაც შეიძლება მეტი და აი რომ ბრძანით როგორ მოდის ეს სიუჟეტი ვაძლევთ რამე თემას დაუშვათ აი ერთ ხელ რამდენიმე წელს წინათ ქილა მივეცით ბავშვი გაიკეთებინა გოგი ალექსიშვილი იყო ასეთი სტუდენტი, მოსწავლე გააკეთა ეს ფილმი, ამ ფილმმა მიიღო უამრავი პრიზი. აი ძალიან პატარა ორწუთიანი ფილმი გამოვიდა. აი ეს თემას ვაძლევთ და მე ბავშვები თვითონ როგორც უნდა ისიაკეთებენ. 2 ოქტომბერს რა ხდება? 2 ოქტომბერს გვექნება კინოსახლში ძალიან საინტერესო საღამო. მოვიწვევთ აი ჩვენ ახალ ჩამოსულ სტუმრებს და მათთან ერთად გვექნება ძალიან ლამაზი საღამო. ალბათ ჩვენ შეგვიძლია დავესწროთ და გავაშუქოთ და სიუჟეტიც გავაკეთოთ, ძალიან საინტერესო იქნება. ძალიან საინტერესო. მადლობას გეტყვით და არ შეიძლება რომ არ თქვა, ესე იგი მინდა აი ამ პერიოდში, როდესაც მართლა ესეთი სიტუაციაა საქართველოში, აი ძალიან ხელს გვიწყობენ. აი თქვენ ახსენეთ ქალბატონი თიკარუხაძე. კი. კი, ყოველთვის კამათობთ, მაგრამ არ არსებობს რამეზე ვარ მითხრას. ყოველთვის მხარში გვიდგას და ორივე გურულები ვართ და ხო იცით რაღაცნაირად თახტებით ბოლოს. თიკა გვიყურებს ახლა დარწმუნებული ვარ. ჩვენი გადაცემის თუ არის სოთაშვილი ძალიან ხშირად არის და აუცილებლად მომდევნო კვირაში თმას აუცილებლად მოვიწევთ და შეგვიძლია პირდაპირეთში დებატებიც მოვაწყოთ. არ იქნება ცუდი ახ. და ახლა ჩვენი ახლა გეგმავთ ახალი ფილმის გადაღებას და აუცილებლად მოვიწევთ ასისტენტებად თქვენს როგორც უკვე კურს დამთავრებულებს ასევე იმ ბავშვებს რომლებიც არიან და ჩვენ რომ ძალიან მნიშვნელოვანია გადაიღეთ ეს ფილმი 6 იმ კი ჩვენ მქონდა მქონდა ჩვენთან გავაკეთეთ პრემიერის ვარიანტში და პრიზი გადავეცით კი პირველი მე ვთქარი და ოსკარი არ ვიცი ჯერ იქნება თუ არა მაგრამ მანამდე ეს ოსკარი იყოს თქო და ძალიან კარგი შეხვედრა განხილვა გქონდა და მნიშვნელოვანია რომ აი შენი სფეროს აი ესეთ პატარა კოლეგებს რო ეს საუბრები მათთან ერთად განიხილა, აი უმნიშვნელოვანესია და უდიდეს საქმეს აკეთებს ბატონო. კი ბატონო. აბსოლუტურად ეთქვა და მინდა უდიდეს წარმატებები უსურო მას, ისედაც არის წარმატებული, მაგრამ ჩემი აზრით მნიშვნელოვანია აი ბატონი გრიშას
მსგავსი ადამიანების მხარდაჭერა, ახალისება და თანადგომა, რაც აი ჩვენი ქვეყნისთვის სამაგალითო უნდა იყოს. აბსოლუტურად გეთანხმები, გიერთები ნამდვილად. შემართებაში გისურვებთ ასევე წარმატებებს. მე მჯერა რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი ხშირად იქნებით. დიდი მადლობა შენ საინტერესო რუბრიკის ორგანიზებისთვის და განვაგრძობთ გამოშვებას.